ისის რაფია რომე უფრო კაიმე ჩაი იყო და ბევრი მოკრიფო და ხარისხიანი მოკრიფო. ხელით როგრებ თავისთავად უკეთესია. შრომაც მეტია და ხარისხიც კაი აქვს და თანხაც კაი აქვს. 40 წელია რომ ხელი ჩემი არ გაჩერებს. 20 კილო ჩასკრებ ხელით რომ რა რომ ბუჩქი არის კარგი. რომ მოსავალი რომა 20 კილო ჩასკრებ. Ვაკილო მოკრიფი ახლა. Ara ushavs, nu ara aris jer shamosuli karkat chai da rom shamua chai. Shuadgemde 12 13 kilo momet. Ara ara magere. Ai galveteuli va imas. Chveni samsakhuri esa. Chven ginda ar ginda zolot imistvis tsamevidet da bevr da bevr mokrifat. Asulia soflidan akhalgazrdebi da. Soks ra vitsi. Ალბათ მეტი შემოსავალი აქვთ და ჩაის კრეფაზე თავსაც არ იწუხებენ, რა ვიცი. რთულია სოფელში ცხოვრება. ძალიან. გადავდოთ უნდა საქმე და 1 საათი ჩვენ თავისაც უნდა მივიცალოთ, აბა რა ვქნა. ამერ საათი ახლა დავждდებით, რაც ხა ყავას მიირთვებს, გოგებს თუ უძახებთ ერთმანეს თუ ცალია რაღაცა და ასე საუბრობ და მერე ისევლე შრომა. გამდივართ სამუშაოზე. მეგონა ყოველთვის რომ აი ესე იკრიფებოდა ჩაი. ეხლა სამ ფოთოლზე მეტი ვერ აიღებ, იმიტომ რომ საუკეთესო ჩაი არ გამოგვა იმ დიდი ფოთლიდან. ნამგლით როკლებ, ხარისხის ნაკლები აქვს და თანხას ნაკლები. ხარისხეთ, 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 ხარისხეთ. ნაზიკ ახაძე. ნახე რა. ჩაი მოკრეფე. ჩაი არა, ჩაი.